Am წუთებში მაღაროელები ჭიათურაში კულტურის სახლის შენობის წინ აქციას მართავენ. Მაღაროელები ხელფასების მომატებას და კოლექტიური ხელშეკრულების გაფორმებას ითხოვენ, რაც საწარმოში უსაფრთხოების ნორმების დაცვას გულისხმობს. Შეკრებილები ამბობენ, რომ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში სხვა ფორმებს მიმართავენ. Ამასთან დღეს მაღაროელებს საკუთარი მოთხოვნები ჯორჯიან მანგანეზის სპეციალური მმართველისთვის ნიკოლოს ჩიქოვანისთვის უნდა გაეცნოთ, თუმცა შეხვედრა არ შედგა. Შეხვედრის გადადების მიზეზად ნიკოლოს ჩიქოვანის ჯანმრთელობის მდგომარეობა დასახელდა. Უფლებას აქვს შრომისთვის ნორმების თვალსაზრისით საქართველოში სავალალო მდგომარეობა აქვს და ჯერჯერობით არ არსებობს სახელმწიფო პოლიტიკა ამ სავალალო მდგომარეობის გაუმჯობესებისათვის. არ არსებობს სახელმწიფო პოლიტიკა იმისთვის, რომ სამუშაო ადგილებზე აღარ იღუპებოდნენ ადამიანები. ჩვენს რეკომენდაციებს და შენიშნებს არ ითვალისწინებენ, რადგან მეორე მხარეს დგას ბიზნესი, რომელსაც არაფრით არ უნდა დარეგულირებული